ბარსელონაში ჩატარდა ქართული კინოს ფესტივალი. Da mod pirda pir moukhmot stumrebs da moukhmot qvas arna shevqavs. Ghinis kurdebi ari qo zardgenili? Festivalze? Moukhmot stumrebs Kalbatoni Lana Ghoghoberidze, Kalbatoni Nino Anjafaridze da Batoni Kakhi Kavsadze. Mobrzandit. Mogesavlebit. Mobrzandit. Nino Timina, David, Rogurchas organizatori, Quehalda. Miss Hamid Chatterta. Tell you, nuclear excursion of Gagget. No, Rogurchu, it's Miss Hamid Chatter, back to the Pin Mabis Pesti, only Romesets, Ezo de Bam, Inosiasa Hulitz Hovreba, the Amis Tavari organizatori Gahlav, Britannu, Cartulis Azogadueba, Jason Osborne, the training festival. Sertashusokina Festival, Rogotsukoeti Tavis, Gatamit Listin, Magram, Tlemandema Festival, Maminda Gitatrum, Oviguar Molutins Gada Jarba, Ahmad Ebuharis Shits Armuchin, the Cartulikino, the Gidevetel, I am Pilmemarachum program as you conda, Taguarzunaru, Cartulikino Arcebos, Arana Sheravatis are Itros Arabiscan, the London El Maurebus, Nam to that Gauchta, Ahali, Tapasabisagan is a Cartulikino. Italian Argy Pilme became this as Bolot Levia Magram Racon that Tahebuli. I am there at Rapilme. It is a chimp steel of drum oval jets are more like not through that Cartulikino, Anu Aramarto Ahali Pilme, Chents as Magalta Tavits, Tatas Rashwitzels, Vasila Mashugelis, Kino Textit, Snobby Legendarulit Kino Textit, Pakoshin Autobis, as a Tukatsabato Pilmi, Romas Rezogignatum, Sautsari, Musical Repartitura Gauketa. Imavet Hesiko, Ahali Pilmi, Sarikio Levasho, Tumanishulis Pilmi, Bravo Jamiri, Romulus Premier, Trim Festival, Zikim, Magam Premier, Ikshedka, Amas Moko Amere, Legendarulan, Kino Shedevre, Saritavit Rondelis, Takarguli Samot, Heromus, Shesanish Navips, Inuale, Targmani Gauket, Agamur Chilatze, Esari Spirvali, Cartveli, Regisori Kalis, Nutsa Ghoghoberidzis Pilmi, Buba, Kote Mikaberidzis Chemi Bebia, Romelis, Tsalke, Sagamo, as you've got Eventi, or Mrs. Aseve, Resukignat, and Kino Shedevrebi, Dagarguli Samotre, Chemi Bebia, Shem de Gamas Mokwa, Otario Selianis, Oshashim Galopeli, but on Elda Schengelayas, Arachole Privigamo Penata, I is Ahali. Quite kino, Romans Kido production. Kalbatoni Lanats Albert Meredam at Epsorcit was to an SET Sexiatski Gamogu, the Cartuli Kali, Cartul Kino, Esiko Discus, Italian Scientist, Italian Bevri, Kitwaiho, Achtace, Ticassi, Kalidis Mosro by Rode, Ticassi, Pinky Lassavi, Eldarida Mera. No, I think we're through the program. I'm trying to interest ourselves in the culture. So that's why we're doing this. Absolutely, but I'm talking about the film. It's a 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 film.
რახლა რომ მეუნები, მაშინ გეთქვა. როგორ არ გიქხეთ? რომ ამზეიმდებოდი. იმდენი კომპლიმენტი, ეს იყო სახალხო სიყვარულის გამოხატულება, იმიტომ რომ იქ არის გალერეა, გალერეა, არა მე ვიტყვი, იმიტომ თქვენ არ იტყვით ამას ბატონო კახი. როგორი შეხვედრა მოგიწყვეთ? ფოტო გამოფენა იყო გალერეაში ფილმის შემდეგ. ნუ აი, არ ვიცი, ეს იყო მართლაც ახტაცება და ძალიან გული მწყდება, რომ აი ესეთი კინო ზეიმის, ქართული კინო ზეიმის ის არისო აღბეჭდილი სათანადოდ, ანუ ვერ შევძელით სრული მასალა, ასე ვთქვათ, ჩამოგვეტანა. ბატონო კახი, დავთქვით მინუსს, შეგიძლიათ ახლა მოგვიყვეთ ყველა სრული მასალა. როგორ დაგხვდნენ, დახტებოდა აჯობეთ ნინოს მოყოლაში? დუხოი ორკესტრი იყო ერთ პერიოდში. დუხოი ორკესტრი, დუხავოი ორკესტრი გამოთხოვდნენ ხოლმე თავად აკტაცებას, თუ რამე ხდებოდა საქმე. რაღაც დუხავოი ორკესტრი მოუკარდი ლონდონში, რაცა როცა უკრავდნენ და რუსია სანქტუბერში ჩვენ ჩამოვედით. აღფრთოვანებული შეკვდა ლონდონი. ჩავედით რა ჩვეულებრივად და დავხვდით, შევედით, მივედით. ხალხი იყო ძალიან მართალი კითხრათ. ისე თავიდან როდესაც ხეს აი რაღაც ლონდონში ეწყობა, ისე ვიყავი განწყობილი და როდესაც მითხრეს რომ აი ქართული დიასპორა ინიციატივით ხდება ეს ამბავი ერე საქართველო, ხო, საერთო იმაში მონაწილეობს და მაშინ ქართველ ემიგრანტებთან დავინტერესდი და მომენდა მათთან შეხვედრა და ამიტომ და შევხვდი ძალიან ბევრ ქართველ ხალხს და რა საინტერესო მომენტია, იცით? როდესაც ადრე ჩვენ რო ჩავდივით ახლა, როდესაც ერთი 30 წლის წინ, 20 წლის წინ, იგივე ლონდონში, იგივე გერმანიაში, ამერიკაში, იქიდან რო მოვდიოდით სამშობლოში, ქართველები ხო ბევრნი იყვნენ, ესწრებოდნენ სპექტაკლებს და სიყვარულთვის ისინი გვიყურებდნენ ჩვენ. აი ჩვენ მივდიოდით და ჩვენ სადღაც მივდიოდით და ისინი კარგი ქვეყანაში რჩებოდნენ. ხო და რაღაც იმაციის ჩვენდამი ის იყო რაღაც. შებრალებით თანაშებრალება არ და თანაგ რაღაც იყო ასეთი რა. ასე გვიყურებდნენ. ეხლა კიდე პირიქით მოხდა ხო ჩვენ რომ მოვდიოდით. აი მე გვნობდი რომ იმათაც უნდა და წამოსვლა რა. ისინი უფრო მოისტრაფია ჩვენკენ ვიდრე ჩვენ რაღაც უცხოეთში რაღაც გავაკეთოთ თუნდაც ფესტივალი ან თუნდაც ჩვენება ფილმის და რაღაც შეიცვალა ადგილები რა ასე ვთქვი და ალბათ კინოს დამსახურებაც არის იმ ფილმების რაც ვაჩვენებთ. ალბათ კინო, კინოს კინო ეს ვიდიჟი კი არ იყო სტალინი რაც განსაკუთრებულ ყურადღებას უკავშირდა კინოს. კინო არის ეს ის ინსტიტუტია რომელიც აი შენსაც გაიტანს სხვაგან, მიიტანს, დაანახებს, გააგებინებს, შეაგნებინებს, რაღაცა ჩაუნერგავს რაღაცას. აზე მოიყვა. ფილმი აბსოლუტურად საწინააღმდეგო სტალინის საწინააღმდეგო. არა, იცით რა პატარა ფრაზა მინდა, იმიტომ ძალიან დიდი დაინტერესება იყო, დაიწერა ბევრი სტატია, BBC-ის კორესპონდენტები მოვიდნენ ინტერვიუ აიღეს ქალბატონი ლანასგან, ბატონი კახისგან, ბატონი ელდარის საიუბილეო საღამო გამართეს ძალიან ცნობილ კარტონ ჰაუსში, ლონდონის ცენტრში და ეს იყო ძალიან თბილი, ასე ვთქვათ. ეს ინგლისის კრიტიკა ძალიან მაღალდონეზეა. და ხო, ცოტა მეშინოდა, ცოტა, მაგრამ აი დაი წერა და თქვა რომ აი ქართულმა კინო როგორც არასდროს აი ესე გულწრფელად და ესეთი სიმართლით ასახა ყველაფერი ის რაც ხდებოდა ჩვენი ასე ვთქვა ქვეყნის ცხოვრებაში ბოლო 20 წლის განმავლობაში რომ ადამიანი დააფიქრა ის დაუბრუნა თავისთავად და გააჩინა სურვილი რომ რაღაცა შეიცვალოს არა მარტო შენ თავში არამედ საზოგადოებაში. კანტონა ლანა აი ნუ თქვა რომ თქვენ დისკუსიები მართებოდა ერთი თემა იყო ქართული ფოტოგრაფიის რაღაცა ხო მინდა რომ ქართული ლანა თუ შეიძლება რა მოგვიყვეს ლანას დედის გადაღებული ფილმი იყო 30 წლებში გადაღებული ფილმი. პირველი რეჟისორი ქალია მე მგონია. მე სრულად ვერ გავიგე რას უყურებდი ისეთი რაღაც ისეთ სამყაროში მომახვედრა ამ ფილმმა. ეს იყო რაღაც არაჩვეულებრივი და განსაკუთრებული. 26 წლის ქალი აი სადარ დადიოდა, სადარ გადაიღო. რა მდგომარეობაში იყვნენ მაშინ ქართველები და მე ვფიქრობ აი ამ ფილმით
მან რაღაც ძალიან დიდი მნიშვნელოვანი სოციალური ფილმი რაღაც პოლიტიკური როგორც გინდათ ისე დავაკეთე და თვითონ მხატვრულად რაღაც არაჩვეულებრივი ფილმი იყო გავაგონდი რომ ნახე და ათაჟერ მუთხარი როდის იყო რამდენი წლის იყო სად დაყვებოდა სად დადიოდა სად იღებდა ამ ფილმს კაცო ამ დოკუმენტალურ ფილმს ეს ხო სრულიად ფანტასტიკური რაღაც ძველი დროის აი ქართველების აი ქართველები რა დღეში ვართ როგორ ეს იყო სრულიად გადასალები რა Tada salamazi kali, tada sa nazi kali, sad dadioda. Ese igi rogori is konda ragat shinagani tsetskhli ra ekida, ra amozreebda ase am khals, rom ase atara am am imashi ra. Ese iqo sruliad fantastikia ro kakhi khias laparakobs. Imiton ro albat tsarmovidgeniat chemtvis ra aris. Es arasodes chem filmtan dakavshirebt aseti gantsda ar mkonia arasodes. Na chveulebro aketeb ragatsas da ikharjeb, magram Это ჩემის გადაღებული ფილმი, რომელიც მაშინ იყო მართლა 26-ით 27 წლის და მე რამდენიმე მაშინვე აიკრძალა, მე გადაასახლეს 10 წელი იყო გადასახლებაში, 10 წლის მე დაბრუნდა და თან რაღაც ჰქონდა სრულიად განსაკუთრებული პიროვნულად, საერთოდ არ ახსენებდა. აი საერთოდ, ვიტომ არც გადავული, არც ეს ფილმი, არც შემდეგი მხატვრული, რომელიც ჯერ კიდევ დაკარგულია. იმედი მაქვს რომ ვიპოვე, იმიტომ რომ ეხლა უკვე როცა ეს ფილმი მოჩნდა უკვე ფიქრობ რომ ალბათ ისიც საინტერესოა. ხო, რა თქმა უნდა, უკვე გოგო იყო და გათან იმაში დაამთავრა იენაში ფილოსოფიური ფაკულტეტი. მე ჩამოვიდა პირველი ფილმი ერთად გადაიყეს კალატოზეში უმა და დედაჩემმა მეგობრები იყვნენ და შემდეგი ფილმი ერთდროულად ხოჩვის კალატოზეშულმა გადაიღო ჯიმ შუანტემ სოფლიოში ცნობილი საქვეყნო ცნობილი ფილმი და დედაჩემმა გადაიღო ფილმი ბუბა რომელიც არიცოდა არავინ მათ შორის მე და არასოდეს არ უხსენებია აი მე რა გამიკვირდა იცით ნუ მე მართლა ძალიან მომწონს მე არაჩვეულად მომწონს გიოცინცაძემ გააკეთა მუსიკალურად თან მარტო მუსიკა კი არ გააკეთა თან ხმაურები და იცით მართლა ძალიან კარგად გააკეთა ეს ხმოვანი მხარე და მე ის მიკვირს რომ აი არც ვიცოდი რა კონცეფციაა ჩადებული ამ ფილმში. ახლა კახი რო ლაპარაკობდა, მარტო ის კი არ არის, და მართლა საინტერესოა ძალიან რომ იმ დროს საბჭოთა საქართველოში იმის გადაღება ეს რაღაცა მართლა ყოფის, აი ადამიანის ტკივილების, სიძნელის, სტიქიასთან შებრძოლების და ამავე დროს იწყება ფილმი გელათით. აი ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მართლა იმ დროს ეს კონცეფცია ძალიან რომ აი ეს სული მოდის. აი ეს სული მოდის ქართველებში და ალბათ ეს არის რაც გვაძლებინებს მერე და მერე ისეთი ნუ ძალიან საინტერესო რაღაცებია მაგრამ მე ხომ მინდა გითხრათ იმათი რეაქცია რა ჩემთვის რა იყო მართლა ძალიან ღირებული ჯერ ერთი მოვიდა ოქსფორდის წარმომადგენელი და მითხარ როგორ მე დაგვეხმარეთ რომ შეგვეძლოს ეს ფილმი სულ ვაჩვენოთ ახალგაზრდებსო იმიტომ რომ ისეთი რაღაც არის ამ ფილმში მე მართლა გაოცებული ვიყავი და არც ვიცი როგორ ხდება ახლა ესეს უფლებ ეს მიცემა მე რას ნინოსაც ელაპარაკებ ხო რა ჩვენ ძალიან დიდი საქმე იქნება იქ თუ ეს ისი და მეორე BBC-დან მოვიდნენ ერთი ინგლისელი ქალი იყო ერთი ქართველი და მე ლაპარაკენ იმაზე რომ უნდათ გადაიღონ ფილმი ამის შესახებ ამ ფილმის შესახებ და დედას ჩემის შესახებ და დედას ბედის შესახებ ეს ისიც საერთოდ ჩვენ გვაქვს რაღაც რუბრიკა დრო და ადამიან თუ რაღაცა გითხოვ თუ ადამიანები და აი გვინდა იმიტომ რომ ისეთ რაღაცა გავიგონოთ თან ნუ მე მოვყევი რაღაცა როგორ იყო რა იყო და ეს ჩემს დაბრუნების ამბავი ყველა ერთი სიტყვით ნუ რა ვიცი თუ ბოლოხანს რამისგან მქონია ბედნიერების განცდა ნამდვილად ამისგან და ამავე დროს მაინც არ შემიძლია არ თქვა რომ მართლა მთელი კონტექსტი და აი მთელი სურათი ქართული კინოს იყო მართლა ძალიან დამაჯერებელი სწორედ იმიტომ რომ ის ხო ყველამ ვიცით რომ შედევრები არსებობს მაგრამ ის რომ დღევანდელი ქართული კინო არის ისევ ქართული კინო აი თავისთავად უკვე ისევ ის ფენომენია ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი ეს მე მგონი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რამ არის მართლა რომ ეს გულწრფელობა იგრძნობა როცა გულწრფელია ეს ყველაფერი ყავდი არ არის ამას ხდებია რა თქო ეს ისეთი ფილმებია რომელთა შეუძლია ემაყოს ნებისმიერმა დიდი კინოკულტურის მქონე ქვეყანა და ნაკლებიც არის ხო ფილმებში ჩადებული ქვეყნა არა რა თქმა უნდა ეგ არის სევ და იქ არის დიდი მაგრამ არის ნათელი ძალიან კრიტიკული ფილმი მე ძალიან იმის მიმართ ძალიან საინტერესო დისკუსიებიც გამართა ეს არის მნიშვნელოვანი კიდევ აი ამ ფესტივალის რომ
organizatorები ყოველთვის ცდილობენ რომ ავტორები მიიწვიონ, იმიტომ რომ ყოველი ფილმის მერე იყო დისკუსია. Ძალიან საინტერესო ცინცაძის ფილმაც მერაბი იყო შემოჭრა, რომელიც ჩვენ შაშან ფესტივალზე ვაჩვენეთ მხოლოდ და მერე არავის არ უნახავს სამწუხაროდ, მაგრამ აი არ ტოვებენ ისინი ერთად, როდესაც პროგრამაზე ვმუშაობთ, რომ ყველანაირად იყოს წარმოდგენილი ქართველი რეჟისორი, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ და აი ძალიან საინტერესო დისკუსია გამართა სწორედ აი ამ დასავლეთის, აღმოსავლეთის აი შეჭრა როგორ ხდება და მერაბ ნინიძე ყავდათ მოწვეული და აი ძალიან მნიშვნელოვანი როგორ ხედავს თვითონ რეჟისორი და როგორია რეაქცია მაყურებლის. კარგია, შეკრებილ ხართ ყველანი ბონდოში ქართული ფილმებზე სასაუბროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ისეთ ხავტმა ლანამ თქვა, ის რომ შედევრები გვაქვს ამაზე აღარ დავთ, მაგრამ როარ ყფილიყო თანამედროვე ქართული ფილმი. არა, არა, ასეთ რეტროსპექტივას ვერ გავაკეთებ.